გაშო ადგდა. ახლომახლო ერთი მომწრო ხისმეტი არაფერი ჩანდა. მაგრამ ჩემი თანამოხეტიალეს უკვე მოესწრო ჩრდილში მოკალათება. გამარჯობა. გამარჯობა. Tu nevaš vám zemc. Trede vy jen galias, cheze dav kidem. Valdus. Tulkan skudrove vás ardavarove, vmec akve čamov gdevi. A? Ισένε, τσαρά. Ρογοράρα. Έρος Χεντουάρ, Ζήγαρ. Ζήγαρ, μαγραμ. Πίκροπ, βάζρολνε, τσότσχλοπ. Κι. Κι, μαγραμ. Άρα πέρσα και σε τσάγλι λίχαρτα, σαν να μγζάζδα αλγεμπή, Ισένε. Tu muxsadam qlavs zalaradgas saraphers vaketë? Tu ç'uas vamushave pusakmuri var? Ara, tu ç'uit kvetanas ashenebda atrialeb violisakmera. Rom virbino kvetanas amit kiavashenep? Ara. Ara, magram daiglevi. Fikrit. Azrovnebit da sitsotskhlit ar sheizleba daghla. გაჩნია რა მოიფიქრე, რა მოისაზრე და როგორ იწოცხლე. რაღაც გინდა დაგეკითხა. ჰო, მაგრამ გადავიფიქრე. რადომ შეგაცო გეთქვა, მაინც ყვილავა. ყვილა არა ვარ მეთქი, გითხარი მე შენ. გეგე, გემითხარი. ხო და ყოველთვის ორჯერ არ რეკავენ. თუმცა მართალი უნდა ვთქვა, შურს მათი. ყვრების? ჰო. ის დარდის დაჯლიგინოს, იხლება, ჭდება, წვება, ისვენებს. შენ როცა ზიხარ, უფრო მეც ფიქრობდა, უფრო იღლები? ნადირი ადამიანზე მეც დაძუნძულებს, მაგრამ წვება და ისვენებს. ადამიანი ცოდვა. ო, რა თქმა უნდა, ვინც ფიქრობდა... ადამიანი მეთქი, ხომ გითხარი? იგი, გიმითხარი. საიდან მოდიხარ ან საით მიეშურები? თქვი შეკაცო, იქნებ ერთი გზა გვაქვს და კაცი კაცის იმედია, მოგეხსენება. არ ვიცი საიდან მოვდივარ და სად მივდივარ, მაგრამ ერთი გზა რომ არა გვაქვს, ეს ვიცი. თუ ის არიცი საიდან მოდიხარ და სად მიდიხარ, ეს ერთი გზა რომ არა გვაქვს, საიდან იცი? შენ საიდან მოდიხარ? ჩემი ქვეყნიდან. შენს ქვეყანაში საიდან მოხვედი? ახლა ასე არ უნდა ამას, ასე და ისე. არავინ იცის საიდან მოვიდა და სად მიდის. მე ვიცი, მოგზაურობ სხვადასხვა ქვეყნის სტუმარი ვარ. ჩვენ ყველანი მოგზაურობთ და ყველანი სტუმრები ვართ. კი გამიგონია, თუთი სოფლის სტუმრები ვართ. და თუ გაგიგონია, ცალყურში რომ შეუშვი, მეორეში რატომ გაუშვი? რომ გამეშვა ხუმარ მეცოდინებოდა. მაშინ რატომ გაგიკვირდა რომ გითხარი? არ ვიცი საიდან მოვდივარ და სად ვივდივარ მეთქი. აა, ასე თუ ვიმჟელებს. აბა, როგორ გინდა შენ რომ ვიმჟელოთ? დავადოთ თავი, ვირბინოთ, ვიტრიხინოთ, რაც მოიხელთოთ შევჭამოთ, შევსვათ და არ ვიფიქროთ და ჭკუას ძალა არ დავატანოთ? ე, კი, მაგრამ ასე სულ შეიძლება კაცმა ჩაიქნიოს ხელი ცხოვრებაზე, დაჯდეს ამ ხის ძილში და ელოდოს აღსასრულს. აღსასრულს კი არ უნდა ველოდოთ, უნდა ვებრძოლოთ. რით შეიძლება აღსასრულთან ბრძოლა? ხმლით, თოფით თუ ზარბაზნით? ხმლით.
топит да зарбаздит, ах сасуски аревзвия. Ачкаребен да яхлоебен. Ама рогор мовикцет, литве брдолот. Пикрит. Да азрит. Ар гитхари эсме шен. Эра, сам да гварити митхари. Аба уфо гасагебат гет. Микенси гет. ცხოველი რომ დარბის დაზრწის თავს დათქლებს, როცა კვდება, რა რჩება მისგან? ლეში რჩება. ლეში შეუბედურო განძრიე ტვინი. რა საჭიროა ეს ლეში? აბერე ვიზრა ჯანდაბათუ. რა არ უნდა? ცხოველის ლეშია მწვადი, ყაურმა, ბუღლამა, კაბაბი. ხო, კუპატი, ხაში. აქედან გამომდინარე? აქედან გამომდინარე? ცხოველის ლეში. ესე იგი ხორცი. ყავიდა ძვალით საჭირო. მაგრამ რა საჭიროა ცხოველი ადამიანის ლეში? თაბეჯითებით ვიცი რომ არაფერი საჭირო არ არის. აგა შენა ღმერთმა. კიდე უარეს. რამდენი მსუქანი და ნაპატიებია იმდენი ძნელი გადასათრევი. ადამიანზე ასე ლაპარაკი როგორ გეკადრებად ბატონო? ადამიანზე ვინს თქვა რა გქენო? მე ორფეხა ცხოველზე გელაპარაკები. ამდენი ვერ უნდა გაიგო? კი, ცხოველზე შეიძლება. ახლა ადამიანზე გეტყვი. ბძანე ბატონო. ოღონდ არს თქვა ადამიანი რომ კვდება, მისგან არაფერი რჩებაო. ვინ თქვა ეგ? ადამიანისაგან რჩება სწორედ ის, რაც არ გვასვენებს და დამჯდარსაც და დაწოლილსაც კანს გვაცლის. და აზრი გონი რაღაცას მიგახვედრე. როგორ თქვი? რა მოიფიქრე, რა მოიაზრე, ან როგორ იცოცხლეო? ნაკაი კაც არი. აი ეს მომეწონა. რა ორა თქვი? ნაკაი კაც არი. კარგი სიტყვა, ყველადი არ უნდა ჩამოთვლა. ფიქრი, აზრი, საქმე, ჭკუა, გონება, სიკეთე, სიბრძნე, ყველაფერია ნაკაი კაცაში. ახლა გასმინდა გაუდგე და თუ შენ საქეთ მოდიოდი წავიდეთ. მან ყოველას ერთი გზა გვაქვს ეს გითხარი. ხომ არ გაგიშდი? ის გითხარი შენს ნაკვალებზე ვივლიმეთქი. ნაკვალები არც ვერ მითქონს შეგაცო. ან გულში ჩაკრული. ეხლა გულში ჩაკრულს და ჩახუტებულს რა ჯობია? ფიქრს და აზრს მარტოობა უნდა. ორი კაცი რომ ერთ ბილიკზე და ერთ შარაზე დატანტალებს ხელგადახვეული და გულში ჩაკრული, მათი ფიქრი და აზრი ერთმანეთს უახლოვდება და ერწყმის. გულამდანაც უკეთეს. რა უკეთესი? რა თმინდა მე შენი აზრი, ან შენ ჩემი? მე შენი აზრი დავტოვო ამ ქვეყანაზე, როდესაც ლეშად ვიქცევი. არა ბატონო, შენი დატოვე. თუ ჩემი აღარ მექნა? აა, გამოდის რომ კაცი კაცს აღარ უნდა დაეკარო? ვინ მოგახსენა? არიყავით აგერ ერთად არ მუსაიფობდით? მე ჩემი არ ვთქვი, შენ შენი. ახლა რა ვქნათ მე? გადავეს ვქნათ ერთმანეთს. ვისაც ჩვენისანა უგზო უკლოს ნახავთ, გამოივათ კუთში. ერთნაირად ვიფიქრო და ვიაზროთ. ერთნაირად ჩავიცვა და დავიხუროთ. ერთნაირად ჩამოდავსვათ. არც ახომ ნახირად გადავიქცევი. წადი დაიღუპი აქედან და დღეის ამას იქეთ აღარ დაგინახო შემათვალება. ჯო დავჯექი აგერ ჭრილში. რაღაც ისეთი მინდოდა მომეფიქრებინა ჩემს შემდეგ რომ დარჩებოდა, ჩემი სახელი ერქნებოდა და არ გამიწყალა გული. შენთან დავიბადე და გავიზარდე რომ შენ გდიო და შენს გვერდით შენნაირი მოკვდე. კიდევ აქტკე ხარ? ახლავე მოუსვია ხედა. ჩემს გალიას წამოავლე ხელი და იქაურობა სულ ბუნძულ ბუნძულით გავეცალე. უკან რომ მოიხედე, ისიც გზას დასდგომოდა, მაგრამ სულ სხვა საპირისპირო მხარეს მიეშურებოდა.